ამბები სამეგრელოს შუა გულიდან. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ოირემეს ადმინისტრაციულ ერთეულში გზის აღდგენითი სამუშაობები მიმდინარეობს. პირველკლასელთა საყოველთაო ელექტრონული რეგისტრაცია დღეს დაიწყო. ახალ ამბებს რადიო თინათის ეთერში მეთი შონია გაგაცნობთ გამარჯობა. 1900 გრძივ მეტრზე ასფალტის საფარიანი გზის დაგება საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. ოირემაში პროექტის ღირებულება 400,000 ლარს შეადგენს. გზაზე სამშენებლო სამუშაოებს ზუგდიდის საგზაო სამმართველო ახორციელებს. ამ ეტაპზე 400 მეტრზე უკვე დაგებულია ასფალტის პირველი საფარი. წმინდა სვიმონ კანანელის სახელობის მლოცველთა ჯგუფი დღეს მცხეთის სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძრიდან ენგურის ხიდის მიმართულებით გაემგზავრა. ისინი ყოველდღიურად ფეხი დაახლოებით 20 კილომეტრს გაივლიან. აღნიშნულ ჯგუფს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი პირები შეადგენენ. შინაგან საქმეთა მინისტრმა ახალციხეში გასული თითათბირი ჩაატარა. მღებრიშვილი თბილისისა და რეგიონების პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელებს შეხვდა და რეგიონების მიხედვით არსებული ვითარების შესახებ ანგარიში ჩაიბარა. მინისტრის თქმით, მოქალაქეების უსაფრთხოების მაქსიმალურად დასაცავად შინაგან საქმეთა სამიზო კრიმინალთან უკომპრომისო ბრძოლას გააგრძელებს. შეერაღებული ძალების დაარსებიდან 25 წლისთავისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება გაიმართა დღეს ვაზიანში. სამხედრო მოსამსახურებს ქართული არმიის დღე უმაღლესმა მთავარსარდალმა მიულოცა. თქვენ აძლიერებთ ჩვენი ქვეყნის იმიჯს, გლობალურ სტაბილურობას და წინ წავთ ჩვენ ქვეყანას სხვადასხვა ბრძოლის ველზე, აღნიშნა ქვეყნის პირმა საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა. საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციას 2016 წელს მიიღებს. სამის შესახებ იოჰანეს ჰანმაე ევროკავშირის კომისარმა გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში თქვა. ჰანსკის თქმით, საქართველოს უკრაინასა და კოსოვოსთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილებაა საჭირო, თუმცა ამ ქვეყნებმა უვიზო მიმოსვლისთვის ყველა საჭირო პირობა დააკმაყოფილეს. მისივე განმარტებით საქართველომ და უკრაინამ უკვე მიიღეს პოზიტიური რეკომენდაციები ამ საკითხთან მიმართებაში. 2016-2017 სასწავლო წლისთვის პირველკლასელთა საყოველთაო ელექტრონული რეგისტრაცია დღეს 9 საათზე დაიწყო. აღნიშნულთან დაკავშირებით გუშინ ბრიფინგი გამართა მინისტრის მოადგილემ. მისი განმარტებით რეგისტრაცია განხორციელდება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის სპეციალურ ვებგვერდზე registration.m.g და დასრულდება 25 მაისს ზუსტად 20 საათზე. დონალდ ტრამპმა ინდიანა შტატში პრაიმერის მოიგო. რესპუბლიკური პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატმა ამომრჩევლების დიდი მხარდაჭერა მოიპოვა და თანაპარტიელი კონკურენტი დაამარცხა. ტედ კრუზი, რომელიც დონალდ ტრამპის ერთადერთი მეტოქე იყო, რესპუბლიკური პარტიიდან საარჩევნო მარათონს გამოეთიშა. რაც შეეხება დემოკრატ კანდიდატებს, ინდიანაში შიდა პარტიული არჩევნები ბერნი სანდერსმა მოიგო, თუმცა ექსპერტების განცხადებით ჰილარი კლინტონი მას მხარდამჭერი დელეგატების რაოდენობის მიხედვით მაინც უსწრებს. პერუში სამართალდამცველებმა თვითმფრინავი ჩამოაგდეს, რომლითაც ნარკოტიკული საშუალებები გადაჰქონდათ. ავიაკატასტროფისას ბორტზე 3 ადამიანი გადარჩა, თუმცა ერთი მათგანი მოგვიანებით პოლიციასთან შეტაკებისას დაიჭრა. ერთმა ეჭმიტანმა კი გაქცევა შეძლო. თვითმფრინავზე 70 კილოგრამი კოკაინი იპოვეს. ჯერჯერობით უცნობია, რომელ დაჯგუფებას ეკუთვნოდა თვითმფრინავი. ოდესაში ტელეკომპანია მეშვიდე არხის გადამღებ ჯგუფს ცეცხლი გაუხსნეს. უკრაინული მედიის ცნობით 3 ადამიანია დაშავებული. დაჭრილი ჟურნალისტი და 2 ოპერატორი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ინციდენტი ტელეკომპანიის ოფისის შესასვლელთან იმ დროს მოხდა, როცა ჟურნალისტები ავტოავარიას იღებდნენ. თავდამსხმელი დაკავებულია. მომხდართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმეა აღძრული. ესერთი ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 22 თეთრია, რაც შეეხება ეროვნული ვალუტის კურსზე ევროსთან მიმართებაშიც გაუფასურდა. კერძოდ დღეიდან 1 ევრო შეძენა თქვენ 2 ლარად და 57 თეთრად შეგიძლიათ. ახალი ამბები მე თიე შონი ამ გაგაცანით დროებით.